გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს 21 დეკემბერია და ნამდვილად ოფიციალურად როგორც არის სტალინის დაბადების თარიღი არის და ნამდვილად მიმაჩნია რომ დღევანდელი დღის ერთი ვიდეო ლაივი ნამდვილად უნდა მიუძღვნათ ამ თემას. იქედან გამომდინარე რომ დავანებოთ თავი ახლა რომ სტალინი ქართველი იყო, გენიოსი იყო და ესე შემდეგ. უბრალოდ აი ამ თემასთან დაკავშირებით, სტალინის თემასთან დაკავშირებით, როგორც მე ვატყობ საზოგადოებას, რაც დრო გადის, უფრო და უფრო რაღაცნაირი დადებითი გრძნობებით მოკიდება ხდება ამ ფენომენის მიმართ და ეს თუნდაც პუბლიკაციები, რომლებიც ქვეყნდება სოციალურ ქსელში, მათ შორის ჩემს გვერდზეც იდება. აი დღეს დილას მაგალითად დღევანდელი პოსტი, რომელიც მქონდა სტალინის იუბილესთან დაკავშირებით დადებული, ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა, მე თვითონაც გამიკვირდა, სადღაც 9 მილიონი ნახვაზე ავიდა უკვე თითქმის საღამომდე და 99% შემიძლია ვთქვა იყო მხოლოდ და მხოლოდ დადებითი გამოხმაურებები. რაღაცნაირად ყოველთვის მიპყრობს ის აზრი და ის ფიქრი, რომ გამოთქმა იმის შესახებ, რომ სტალინი არ დარჩენილა წარსულში ის შეერწყა მომავალს, არის 100%-იანი შეფასება სტალინის თვითონ პერსონის მიმართ, ფენომენის მიმართ, რომელიც არა მარტო საქართველოში, ზოგადად მთელ მსოფლიოში არის ატეხილი და აქ ამას რიგი უამრავი მიზეზი აქვს, იმიტომ რომ საერთოდ კაცობრიობის ისტორიაში არსებობს ორი ფენომენი ადამიანების მიმართ. ერთი, როდესაც კაცობრიობას არ უნდა დაივიწყოს რომელიღაცა დიდი გამოჩენილი ადამიანი. და არსებობს ასევე მეორე ფენომენი, რომლის დავიწყებაც უბრალოდ არ შეუძლია. აი ძალიანაც რო უნდოდეს, მისი დავიწყება მას არ შეუძლია და სტალინის ფენომენი არის ის ალბათ ერთადერთი და უიშვიათესი ფენომენი, რომელი ფენომენიც ორივეს აერთიანებს. სტალინის არც დავიწყების სურვილი აქვს დღევანდელ კაცობრიობას იმ ყველაფრიდან გამომდინარე, რაც მისი მმართველობის შემდეგ დღევანდელ დღემდე ხდება და რა თქმა უნდა სტალინის ფენომენის დავიწყება ეს არის შეუძლებელი რა და არ შეუძლია კიდეც რომ მათაც კი ვინც გარდაცვლილ სტალინს ებრძვიან აი ამდენი ხანი, აი 53 წლიდან დღევანდელ დღემდე დავდო ეხლა ეს წამოგახედა სოსელო ერთი წამოგახედაო რომ იციან თქვა იმ ხალხსაც კი რომელ ხალხსაც აქვს ზიზღი, სიძულვილი და მსგავსი დამოკიდებულება მისი პერსონის მიმართ, მათაც უბრალოდ არ შეუძლიათ რომ დაივიწყონ სტალინი, იმიტომ რომ ეს ამხელა ფული, ეს ამხელა ხარჯი მისი ფენომენის ლანძღვის, გინების, გათახსირების უარყოფით კონტექსტში მოხსენიების უბრალოდ ის მტრის ხატიც კი ენგრევათ და თავის დროზე ჩერჩილმა შეაფასა ხრუშჩოვი ასეთ პიროვნებად, რომელიც დაუნდობელი მტერი იყო, რომ ჩერჩილი დარჩება ისტორიაში იმ პერსონად, რომელმაც მკვდარ სტალინს გამოუცხადა ომი და სამწუხაროდ მკვდარ სტალინთანაც კი დამარცხდაო. აი მკვდარი სტალინის საფლავზე მარცხდებიან აბსოლუტურად ყველა მისი მაგინებელი, ყველა ის მისი მლანძღველი და ყველა მისი მაფურთხებელი და მოძულე. ესე ხდება. ამიტომ ეს ადამიანი, რომელიც ქართველი ერის შვილი არის და ჩვენ წიაღში არის გაჩენილი, გაზრდილი, ჩამოყალიბებული და მე ვთვლი რომ ის იყო ილია ჭავჭავაძის ალბათ ყველაზე მეტი წარმატებული პროექტი თუ რაც უღვაწია ილიას, თუმცა თვითონ ვთვლიდა რომ ილია ბევრად მეტი მაღლა მდგომი პერსონა იყო.
ვიდრე იოსებ სტალინი თავის თავს და ფამილარობითაც მეთმა მეგობრებმა რო უთხრეს რომ რა თქმა უნდა შენ ვიდრე ილია ვაი თქვენ პატრონს რო ასე უთხრა. ამიტომ ამ ფენომენთან მიმართებაში დღესდღეობით საქართველოში ბაგაბაღშიც კი იმ დონეზე არის ნამუშევარი ამ პროპაგანდას ისე აქვს ნამუშევარი ჯერ თვითონ კომუნისტების დროში, მერე ამ დემოკრატების დროში, რომ სტალინი ეგრევე ცუდია და მორჩა, აი ბაღის ბავშვმაც კი ასე იცის. სირცხვილია ეს ყველაფერი, მინიმუმ რო ვთქვათ, სირცხვილია ისიც რომ საქართველოს სტალინის ძეგლის გარეშე ხდება მის მშობლიურ ქალაქში ვის დაბადების დღეს და სხვა უამრავი რამ ეს ჩვენი ისტორიის სამარცხვინო ფურცლები არის, ნამდვილად სამარცხვინო ფურცლები არის და ახლა ეს მის პიროვნებას ვერაფერს ვერ დააკლებს, თუმცა კიდევ ერთხელ ადასტურებს და ამტკიცებს იმას, რომ ქართველები ძალიან ბევრი, რომლებიც ვითომ თანამებრძოლებად ითვლებოდნენ და მეგობრებად ითვლებოდნენ სტალინის, საბოლოო ჯამში რატო იქნენ ჩამოცილებული თავად სტალინის მიერ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მტრობდა, ღალატობდა, შურდა და ბოლომდე თანა მებრძოლად ვერ გამოადგა და ამიტომ იქნა, თუმცა მისი სიკვდილის შემდეგ ყველამ გამოაჩინა თავისი სახე და აი ესე ხდება. რატო უნდა ჰქონოდა მას თბილი და ტკბილი დამოკიდებულება იმ ადამიანების მიმართ, რომელიც სტალინს ლანძღავდნენ, აგინებდნენ და ტროცკის გვერდში იდგნენ. დღეს მით უმეტეს თუ გადავხედავთ, მთელი საქართველო ნეოტროცკისტებით არის სავსე და თუ ვინმე წაუკითხია იმ პერიოდის რეალობა, რა რეალობაც ტრიალებდა თბილისში, ეს თბილისი იყო, როგორც ახლა არის მთელი ლიბერალ-პიდარასტების თავშესაყარი ადგილი, მთელი ეს ინტერნაციონალური ნაგავი მოკრებილია და თბილისში იყრის თავს. მაშინაც ასე იყო, ტროცკისტების ყველაზე დიდი თავშესაყარი ადგილი იყო თბილისი და ბიჭო პროლეტარებო ყველა ქვეყნისა შეერთით, კი გითხარით, მაგრამ ყველა თბილისში შეერთით თუ ეს ხო არ მithქვიაო. ეს ტროცკის შთამომავლები დღემდე მიცვალებულს ებრძვიან. სხვათა შორის მას ცხოვრებაში ქონდა, სიცოცხლეში ქონდა, რა თქვა ის, რომ ჩემი სიკვდილის შემდეგო უამრავ ცილს დამწამებენო და დიდ ნაგავს დაყრიანო ჩემს საფლავზეო, მაგრამ ისტორიის ქარიო ამ ყველაფერს უმოწყალოდ გაფანტავს. ოსი არ იყო ლაშა, აფხაზი იყო. თვითონ სტალინი ამბობდა ქართველი ვიყავიო, კაცო და ეგენი ძახიან ოსი აფხაზი იყო ლაშა. შენ შემოგეროს. სტალინი იყო ოსი აფხაზი და ივანიშვილი არის ქართველი და სააკაშვილი იყო ქართველი და შევარდნაძე იყო ქართველი. აბა რა შენ გენაცვალე ლოგიკაში და ესენი სტალინის მაგნებლები არიან ქართველები. მართალი ხო, მართალი. ნუ ახლა როდესაც აი ესეთი დამოკიდებულება ხდება, გაიგე, მე ჩემ პოსტში მქონდა ესეთი რაღაცა დაწერილი, რომ ბოლოში მქონდა გავარტყი ისეთ ქართველს მეთქი, რომელიც სტალინს აგინებს თქო. და სააკაშვილი და ივანიშვილი მიაჩნია დიდ ლიდერებად და პოლიტიკოსებათო და ას ქვია გვაგინებო და ბიჭო ახლა კაცი რო სტალინში აგინებ, რომელმაც კაცობრიობის ბედი შეცვალა და იტყვის სტალინი ვინ იყო და ივანიშვილი და სააკაშვილი არისო, კაციო საგინებელი ხარ უკვე შენი სიტყვიდან გამომდინარე, აბა რა ხარ ახლა? ახლა შენი ინტელექტის დონე, შენი პიროვნების დონე ყველაფერი ამაში არის ჩაქცეული და სხვას მე არ შევხები ვარ ისე რა თანამედროვე ნაცკოცებზე მაქვს საუბარი, ნუ რაცა უსაშინლესი ფენომენი არის და სამწუხაროდ ჩვენ ქართველებს გვახასიათებს ეს, არ ვიცი, დადებითათაა თუ არ ვიცი უარყოფითათაა ისტორიაში მედალს ყოველთვის ორი მხარე აქვს. სამწუხაროდ ისეთი ფენომენების მშობელი თუ არის ქართველიერი, როგორიც იყო დავით აღმაშენებელი, როგორიც იყო გიორგი ბრწყინვალე, როგორიც იყო იოსებ სტალინი, როგორიც იყო ილია ჭავჭავაძე და შოთა რუსთაველი და მსგავსი გენიოსები, სამწუხაროდ ამ ერმა ისეთები ჩვა, როგორც არის შევარდნაძე, როგორც არის, თუმცა შევარდნაძე ამათ ახლა როგორც პიროვნულად და აზროვნებით მილიარდ ჯობდა, აი ეს მოძულე იყო ქართველიერის, სააკაშვილის მშობელიც არის და ივანიშვილის მშობელიც არის და ნაცკოცი ნაგავის მშობელიც არის.
სამწუხაროდ აი ეს ორი უარყოფითი პოლუსი ერთად თავმოყრილი არის საქართველოში XY კოორდინატთა სისტემიდან. სხვათა შორის XY-ზე გამახსენდა, რომ გუშინ ძალიან დიდი ხანი ვესაუბრე ერთ ჩემ ძალიან ღრმა განათლებულ მეგობარს, მართლა განათლებული რასაც ქვია ადამიანს და ბავშვობის მეგობარს და 4 საათი გაგვიგრძელდა და სავარაუდოდ საუბარი მოგნატრებია ერთმანეთი და აზრების გაცვლა და იქ იყო ბევრ რაღაცაზე საუბარი იყო და მითხრა ესეთი რაღაცა რომ აი ირლანდიელი ფსიქოლოგი რომელიც მასების ფენომენს იკვლევს XY-ის თეორია არსებობს იქ ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ საუბრობდით რომ საქართველოში ასე რამ გააფუჭა ხალხი და რამ გააჩათლა ხა ეს ადამიანები რა, როდესაც ამაზე იყო საუბარი და ნახე ვრცელი თემა არის, მოკლედ ვიტყვი რა, აი XY-ად არის საზოგადოება დაყოფილი. ანუ X-ებში მოისაზრება ადამიანები, რომლებიც პატიოსნები, წესიერები, მშრომელები და სამართლიანი ადამიანები და Y-ებში მოისაზრება ზარმაცები, თქვა შეიძლება მცოდნეები, ინტრიგნები, ნაზირლები, ასე რომ ვთქვა და უბედურება ის არის, რომ Y-ებიდან X-ი არასდროს არ წარმოიშვება და აი ეს X საზოგადოება, Y საზოგადოებაში რო ჩასვა აბსოლუტური უმრავლესობას გააიგრეკებენ. და თუ ამ საზოგადოებას მართავს Y, ანუ უარყოფითი პერსონა, როგორიც მართავს ამას, კატასტროფულად იკლებს X-ების რაოდენობა ამ კოორდინატთა სიბრტყეში და ზუსტად ეგ გჭირს რომ Y თეორია გმართავს ახლა ჩვენ და ამიტომ გასაგებია, ბუნებრივად გასაგები არის ის რომ საქართველოში ამდენი ნაგავი არის აყვავებული რა. ну, როდესაც იქნება X საზოგადოება, ასე რომ ვთქვათ, სტალინისნაირი მმართველი, როდესაც იქნება, ამ ფენომენს გააჩნია Y-ის გაიქცება. მაგრამ მხოლოდ იმ პერიოდით, სანამდე X-ი იქნება მმართველი, შემდეგ ისევ Y-ს უბრუნდება. ну, ალბათ გაიგეთ ხო, რაზეც ამაკ საუბარი. ну, იგივე რო ვთქვათ ახლა, რომ დარვინმა რო თეორია დაამტკიცა ადამიანი მაიმუნის და ადამიანის თეორია, ამ თეორიაში არავის არ უნახია მაიმუნიდან წარმოშობილი ადამიანი, მაგრამ გამაიმუნებული ადამიანი ბევრს უნახია და ბევრს ნახავთ კიდევ მომავალში. ну, მოკლედ საუბრობდით ამ საკითხებთან დაკავშირებით და დღევანდელ პერიოდში რატო აქვს საზოგადოებას ასეთი მოთხოვნა, რატომ არის გამძაფრებული მოთხოვნა სტალინთან მიმართებაში? რითი არის ეს ყველაფერი გამოწვეული? აქ არის მისი პერსონალური პიროვნების მოთხოვნა, როგორც ბელადის, ოღონდის გაცოცხლა და ეს კერპომანიის ამბავი არის თუ არის უბრალოდ სტალინიზმის მოთხოვნა? გამოვხატე, იმიტომ რომ ძალიან გადავიღალე ამ იდიოტ ხალხთან საუბრით და ერთადერთ სიმშვიდეს განათლებულ და პატიოსან ადამიანებთან საუბარში პოულობს სიმართლე გითხრათ, ასნაირად არაფერი რო არ გაგახარებს ადამიანს, აი ისეთი მდგომარეობა შეიძლება შეგექმნას, როდესაც ასე გადახედავ ამ სიტუაციას და ამდენ ნაცკოც რო დაინახავ, ხო, აი ძალიან მძიმე არის და ხანდახან ესეთ ადამიანებთან საუბარი უბრალოდ ხსნის სტრესს და გაბრუნებს, რომ შენც არ გაიგრეკდე ალბათ რა. თან გამომდინარე, გამოვხატე სხვათა შორის შემთავაზე მეტი პოდკასტების გაკეთება, მაგრამ უარი მითხრა სისულელე იქნება, არავინ არ მოგვისმენსო, თორე პირადი საუბრების პოდკასტად ქცევა ძალიან საინტერესო იქნებოდა და ვერ დავიყოლიე ჯერჯერობით და იქნებ დავიყოლიო მომავალში. და იმაზე ვსაუბრობდი, რომ აი რისი მოთხოვნა არის, რატო არის ესეთი პოპულარული სტალინი, ხო? არა მარტო საქართველოში, მათ შორის რუსეთშიც. აი სტალინის ძეგლი დადგეს მოსკოვის მეტროში და ხალხმა ეგრევე ყვავილების მიტანა დაიწყო. ну, რა თქმა უნდა, გამოხდნენ იქ ტროცკის დაუმავლებით და ერთმა-ორმა შეურაცხყოფას მიაყენა, მაგრამ კანონი რასაც ითვალისწინებს, მიუჩინეს თავისი ადგილი იქვე.
სტალინგრადის თვითონ ქალაქის აეროპორტს დაარქვეს უკვე ვოლგოგრადის აეროპორტს დაარქვეს სტალინგრადის. საუბარი არის იმაზე, რომ ოფიციალურად გადაარქმევენ სტალინგრადს. რატო ხდება ეგეთი რაღაცეები? ვოლგოგრადს დაუბრუნებენ სახელს სტალინგრადს. რატო ხდება ეგეთი რაღაცეები? იმიტომ ხდება, რომ თუ ჩვენ დღევანდელი თეორიით ვისაუბრებთ, სტალინი ეს არის კრიზის მენეჯერი, ეგრეთ წოდებული კრიზის მენეჯერი ამათი გაგებით, რომელმაც იმ დროებაში, იმ პირობებში, იმ რთულ რეალობაში, იმ ყავით და გუთნით და რაღაც არაფლიდან დამშეული, გაძარცული, განადგურებული, გაძვალტყავებული, დაყოფილი, დაშლილი იმპერიის ნაშთებზე, აი ესეთ შავდღეში ჩავარდნილი ქვეყნიდან შექმნა კოსმოსური და ბირთვული სახელმწიფო. და ეხლა მეც ვერაფერს რო ვერ უგონებენ, ამბობენ რომ ხრეთდაო ხალხს. გასაგებია ხრეთდა. კი, ხრეთდა. არა, მაგაზე ლაპარაკი, მაგრამ რატო ხრეთდა? იმიტომ რომ სხვა მეთოდი ვერ ნახა. ვერ ნახა სხვა მეთოდი. იმიტომ რომ მასა გაცნობიერებლად თუ გაუცნობიერებლად მოღალატეების მხარეს იყო. ამას ჰიტლერიც აღიარებდა, რომ მე ომი 37 წელს წავაგე, როდესაც სტალინმა გაანადგურა საბჭოთა კავშირში მეხუთე კოლონა. გაყვა ამას თუ არა პატიოსანი ხალხი ამ რეპრესიებს? დიახ, გაყვა, რაღაც რაოდენობა. არ ვიცი ხა რამდენი პროცენტულად რაოდენობა, მაგრამ გაყვა. მერე ვისი ბრალი იყო ეს? ვისი ბრალი იყო ყველაფერი? ეხლა ხალხი, რომელიც ამას ლაპარაკობს, მე თვითონ მაქვს ნანახი არქივებში მოძებნილი დოკუმენტი, სადაც ბერია ითხოვს სტალინიდან თუ შეიძლება შევამციროთ საქართველოში დახვრეტის რაოდენობა, იმიტომ რომ სადღაც 2.900.000 იყო მაშინ საქართველოს მოსახლეობა და 4 მილიონამდე საჩივარი იყო დაწერილი. ერთი ადამიანი 15 საჩივარს წერდა. ეს ბოზანდარა ხალხი, რომლებიც სტალინის დრო სტალინისტები იყვნენ და ეს ვინ გითხრათ ახლა ხო აი ტიპიური პიროვნება ვინ გითხრათ ხო აი მაგალითად როგორიც არის ლანა ღოღობერიძე სიტყვაზე, რომლის მამაც უშუალო ჯალათი იყო, უშუალო შემსრულებელი იყო, ტაბურეტკას ეძახდნენ და ხალხს ხრეთდა და პირწავარდნილი ბოლშევიკი იყო და თვითონაც პირწავარდნილი ბოლშევიკი იყო, ეს ბებერი კახბა და მერე უცებ დემოკრატი გახდა. და მერე აგინებდა. აი ესეთი ხალხი იყო ძალიან ბევრი. და ესეთი ადამიანები ყოველთვის იქნებიან. სამწუხაროდ დღეს ესეთი ადამიანების ხელში არის ძალაუფლება. რატომღაც შემდეგ აი ამ ხალხმა, თუნდაც დღევანდელ დღეს სტალინის მლანძღველმა მაგინებელმა ხალხმა დღემდე არ მოახდინეს ლუსტრაციის კანონის მიღება. რატომ არ მოახდინეს ლუსტრაციის კანონის მიღება, რომელიც გაასაჯაროვებდა იმას, რომლის წინაპარი იყო დახვრეტილი ვისი ჩვენებით. და ვინ დახვრიტა? რატო არ მიიღეს? საბჭოთა ტროიკის პერიოდში, როდესაც ამ ხელა 30,000 ადამიანზე არის საუბარი. ვინც იქნა გასამართლებული. და იქიდან 93% იქნა აღიარებული დამნაშავედ, დანარჩენი 7% გამართლდა. ამაში ახლა სააკაშვილის რეჟიმს რო შევადაროთ, 99.7% იყო გამამტყუნებელი სტალინის ეპოქასთან შედარებით, 0.3% იყო გამამართლებელი და 7% იყო 37 წელში. ხო, რატო არ გააკეთეს ლუსტრაცია? იმიტომ არ გააკეთეს, რომ ბოზიდე ჩათლახის წინაპრები ყავდათ. ნაძირალა წინაპრები ყავდათ, მე ნამდვილად არ მეშინია, მაგისი ორივე ხელით მომთხოვნი ვარ იმის, რომ ეს გასაჯაროვდეს. იმიტომ რომ ყველა საინტერესო რა არის, იცით? აი ეს ბოზები და ჩათლახები, ვინც მაშინ ჩიოდნენ, აი ზუსტად ისინი არიან აბსოლუტური უმრავლესობა, ის ანონიმკებს ვინც წერდნენ, აი ეს ხალხი არიან ყველაზე ჩათლახები. და დღესაც ეს ბიონაგავი არის, რომელი ბიონაგავიც ყოველთვის ერგება ყველა პროპკას. და მათი დამპალი შთამომავლები არიან, ეხლა ხელისუფლების სათავეებში და საზოგადოების სათავეებში, რა თქმა უნდა, არ უნდათ, რომ ვიღაცამ უთხრას, ისე როგორც შეიძლება გუბას სანიკიძეების
ჯიშ და ჯილაკს პირდაპირ შთამომავლობაზე მაქვს მე გვარს არაფერს არ ვერჩი რომ ბაბუამის იყო ბოზი ჩათლახი მამამისი არის ბოზი ჩათლახი და შვილი არის ბოზი და ჩათლახი ხო შვილი ну რა თქმა უნდა პირველი პირწავანილი ის იქნებოდა აიღეთ იგივე ხოშტარიების დამპალი ჯიში და ჯილაგი ну კონკრეტულად მაგათ ეხება ელენე ხოშტარია მამამისი და ასე შემდეგ არ უნდა ამ ხალხს ამ ყველაფრის იმიტომ რომ სტალინს ჯობია უფრო მიაყარონ თავიანთი ბაბუების და აი ამ ნაძირლების ეს ცოდვები ვიდრე გამოჩნდეს რომ სტალინი არაფერ შუაში არ არის არიან თვითონ ერთმანეთზე გაბოზებული ხალხი დღეს რომ იცი ამ ხალხს საშუალება ერთმანეთს უპრობლემოდ დახვრიტავდნენ და ახლა დახვრიტაზე როდესაც არის საუბარი ჩვენ ხო უნდა გავითვალისწინოთ კაცობრიობის ისტორიაში იმ დროს რა ხდებოდა სხვა ქვეყნებში რა ხდებოდა შემთხვევით იგივე შიგ ევროპაში ღრმად უკნიდან განათლებულ ევროპაში დღეს რო ჭკუას გვასწავლიან შემთხვევით შიგ ევროპაში ესეთი რაღაცა ხო არ ხდებოდა ადამიანების ზოოპარკი ხო არ იყო იმ დროს მოქმედი არათუ დახრეტა არათუ დამცირება და რაღაცა ადამიანების ზოოპარკი ხო არ იყო პარალელურად არა მარტო სტალინის მმართველობის პერიოდში 1956 წლამდე ეს ევროპელები ჩვენ რო გველაპარაკ აი სტალინი ხვრიტავდა კაი გავიგე სტალინი ხვრიტავდა ევროპაში ადამიანების ზოოპარკი იყო ევროპაში კონცლაგერები იყო რა ხდებოდა შეერთებულ შტატებში ძლავრობდა თუ არა რასიზმი იყო თუ არა რასიზმის გამოვლინება იყო თუ არა რეზერვაციები იყო თუ არა იქაც ადამიანთა ზოოპარკი თქმა უნდა იყო ხდებოდა იქ სიკვდილით დასჯა რა თქმა უნდა ხდება დღეს რა თქმა უნდა ხდება ქონდა იქ საზოგადოებას უფლებები შეზღუდული და კანის ფერის მიხედვით ქონდათ მინიჭებული ხმას ვინ მიცემდა და ამას მიცემდა და იმას მიცემდა იყო რა თქმა უნდა იყო თუ არა შეერთებულ შტატებში დიქტატურა პარალელურად რა თქმა უნდა იყო იმიტომ რომ რუზველტი იმ პერიოდში 4-ჯერ იქნა არჩეული 4-ჯერ იქნა რუზველტი არჩეული პრეზიდენტად იმიტომ კრიზისი ჰქონდა ამერიკას ხო დიდი დეპრესიის პერიოდიდან მოყოლებული მეორე მსოფლიო ომი დაემთხვა ну რა ვქნათ ახლა მაგრამ მე არ მინახია არც ერთი ბელგიელი აგინებდეს ლეოპოლდს მე არ მინახია არც ერთი გერმანელი ლანძღავდეს და აგინებდეს ჰიტლერს მე არ მინახია არც ერთი ამერიკელი რომელიც ლანძღავდეს და აგინებდეს იმ პრეზიდენტებს რომელ პრეზიდენტებთა მმართველობის პერიოდში კუკლოს კლანი იყო აყვავებული და სადაც შავკანიანის და სხვა კანისფერის ადამიანების დასჯა ესეთი სასჯელიც არსებობდა რომ იმაზე რა ქვია ცოცხლად შეიძლებოდა ტაფაზე დიდ ტაფაზე ადამიანის შეწვა მსგავსი რაღაცეები თუნდაც დღემდე მე არ მინახია რომელიმე ამერიკელი გარდა ორგანიზაციებისა პოლიტიკურ დონეზე და საზოგადოებრივად გამოსულიყო და ეთქვა რომ ნუ რა საბჭოთა ტროიკა რომელსაც იძახიან ასამართლებდნენ მაგრამ გუანტანამო გავსებული იყო პატიმრებით რომელ პატიმრებსაც აკრძალული ქონდათ ადვოკატის უფლება, სასამართლოს უფლება და გამოძიების უფლება. ჩათვალა სისტემამ რომ ის არის დასაჭერი და დაიყვანეს, დაიჭირეს მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში და ჩააგდეს. იგივე თვითონ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც. ტერორისტი ხარ დაარქვეს და გამოძიების პატივიც კი არ დადეს. ეს აგერ ახლა 21 საუკუნეში 2001 წლიდან. მაგრამ აი სტალინის ფენომენზე როდესაც მიდგება საუბარი, აი სტალინი რა ცუდი იყო. და ის საერთოდ ქართველი არ იყო. მე მცხვენია რომ სტალინი ქართველი იყო. მე მცხვენია რომ ესას ნუ გცხვენიათ, იმიტომ რომ თქვენ არც არასდროს ყოფილიყართ ქართველები, ამიტომ სამარცხვინო თქვენ არაფერი არ აგაქვთ. თქვენ მაშინაც უჯიშოები იყავით, თქვენ წინაპრებიც მაშინაც უჯიშოები და ნაბოზროები და ჩათლახები იყვნენ, ანონიმკების დამწერები და ისე არიან დღესაც. არაფერი განსხვავება არა, მათი შთამომავლობა და ზუსტად თქვენ ახართ ის ნაბოზვარი კატეგორია, რომელი კატეგორიაც გადარჩა მხოლოდ და მხოლოდ მისი წინაპრების ლაჩრობის ხარჯზე. თქვენ წინაპრები დაემალენ ყველა ომს,
ახლა ალბათ ყველასი არ იყო ასე, მაგრამ ძალიან დიდი რაოდენობა, იმიტომ რომ გენეტიკა აჩვენებს ამ ყველაფერს, დაემალენ ყველა ომს და ყველა ომს დამალული ნაბუზვარი შთაუმავლობა გამრავლდა და მიიწერა სხვისი წინაპრების ნასისხლარი და ნაუმარი და ქართველად იხსენიებს თავს. ქართველად იხსენიებს თავს, ლანძღავს აგინებს სტალინს ესქნა ისქნაო და დღეს აგერა თვალს და ხელშვა ყიდის მიწას, ქართულ მიწას, ასახლებს უცხოელებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აბა ახლა გამეცით მე ერთი პასუხი სტალინის დროს ქართული მიწის გაყიდვის პრეცედენტი, საერთოდ გაყიდვის პრეცედენტი არ არსებობდა და არაფერ შუაში არ არის სტალინის ყარსის ხელშეკრულებასთან და იმ პერიოდში საერთოდ ყარსის ხელშეკრულების საკითხი ცოტა სხვანაირად იდგა. ყარსის ხელშეკრულებამდე ეს ტერიტორიები ნოე ჟორდანიამ გადასცა, სანამ გაიქცეოდა საქართველოდან თურქეთს. არა მარტო ტაო-კლარჯეთი, ბათუმიც მიაყოლა ზეთ ლამაზად, რომ იცოდეთ და ამაზე დღეს ნოე ჟორდანიას სახელობის ქუჩაა თბილისში. მე მეჭყობებიან საფლავზეო რატომ მიხვედი და ლანძღე დააგინე და აპურთხო. საგინებელი სალანძღავი საფურთხებელია, აბა რა უნდა ვეკეთო. და იმ მომენტისთვის საქართველო არ აკონტროლებდა, საბჭოთა ხელისუფლება არ აკონტროლებდა ერთ გოჯ მიწასაც, რომელიც თურქეთზე იქნა გადაცემული. გაფორმდა ყველაფერი და ეს ლენინის მეშვეობით მოხდა ათათურქთან დამაკავშირებელი იმით, რომ ასე და ასე მომხდარიყო ეს ყველაფერი. იმიტომ რომ ახლა სოფლიო პოლიტიკა სჭირდებოდა. ახლა გეკითხებით მე თქვენ მაშინდელი ორჯონიკიძეები რამდენი არის დღევანდელ საქართველოში? გავიხსენოთ გადაცემული აფხაზეთის სამაჩაბლო, გავიხსენოთ ესა რა ქვია საინგილოზე ერთი ამბავი რო გაქვთ ატეხილი, გავიხსენოთ დავით გარეჯი ვინ გადასცა? გავიხსენოთ ახლა აგერა რა ვიცი 137 მილიონი კვადრატული მეტრი ქართული მიწა ვისზე არის მიყიდული და ვინ გაყიდა? გავიხსენოთ? ხო ამის გახსენება არ გვინდა, სტალინი იყო ცუდი, ბიძინა არის მადიდებელი, მიშა არის დავით აღმაშენებელი და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ახლა 1000 იმას რო ამბობენ, ზოგიერთი იმას აბრალებს, რომ სტალინმაო ოსებიო ჩამოგვისახლაო და ესკნა და ისკნაო და 1000 ჰაიჰუი არის ატეხილი მაგამბებთან დაკავშირებით და ავტონომია მისცაო. არც ავტონომია მიუწია სტალინს, ისე რომ იცოდეთ, ის ცოტა მეტი განათლება რო გქონდეთ, სტალინამდე იქნა ეგ ავტონომია გაცემული, სხვათა შორის კარგად წაიკითხეთ, ვინ გასცა და როგორ გასცა და რანაირად გასცა 20-იან წლებში, სანამ სტალინი გახდებოდა ეს. რა შეეხება იმას, რომ შეეძლო თუ არა მეტი გაკეთება საქართველოს იმის დროს, რა თქმა უნდა, შესაძლებელი იქნებოდა, რო არ ყოფილიყო ამდენი მოღალატე და ნაბუზვარი, რომლებიც სტალინს ლანძღავდნენ, აგინებდნენ, მის გაკეთებულ საქმეს ეწინააღმდეგებოდნენ საქართველოში და ვერავიზე ვერ დადგა კაცი, დადგა ლავრენტი ბერიაზე. და მე გაანადგურა ეს სანაძირლეთი. იმიტომ რომ მაშინაც ასე იყო. მაშინაც ტროცკიზმი მიყავდა საქართველოში. ისე როგორც დღეს. სტალინის ფენომენი ეს არის უძლიერესი და ურთულესი ფენომენი კაცობრიობის ისტორიაში. ძნელია მის მithumetes მე რა უნდა ვილაპარაკო. აქ შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ფაქტები იდოს და ფაქტებიდან გამომდინარე იმსჯელო. ფაქტი კიდე ჯიუტია. ყველა მმართველი ფასდება იმით, თუ რამხელა ტერიტორია მიიღო, რამდენი მოსახლეობა მიიღო და როგორი ეკონომიკურ-სოციალური დონე მიიღო. ახლა გადახედეთ სტალინის მიერ მართულ იმპერიას რამხელა მიიღო და რამხელა დატოვა, მოსახლეობა როგორი რა რაოდენობის მიიღო და რამდენი დატოვა და ხაზს უსვამ, რომ ეს არის პერიოდი, როდესაც ამ პერიოდის საბჭოთა კავშირს მიადგა ყველაზე დიდი დარტყმა შიგევროპული დემოკრატიებიდან და 23 მილიონი, ზოგი მონაცემებით 27 მილიონი ადამიანი დაიღუპა. ეს არის პერიოდი, როდესაც პირველი მსოფლიო ომი ახალ დამთავრებული, აი ისპანკას ვირუსი ახალ რომელმაც ამას კი არ გავდა რაღაცა უბედურება ის რო არის ვითომ კორონას ხელოვნურ იმას. აი მართლა რომელმაც მსოფლიოში 100 მილიონი ადამიანი გაწყვიტა. ისპანკის პანდემიის პერიოდი, განუვითარებელი მედიცინა 1000 რამე.
სამოქალაქო ნაუმარი ქვეყანა და რა რაოდენობის რამდენი მოსახლეობა დატოვა 53 წელში. ეხლა ავიღოთ ეკონომიკა, შევხედოთ ეკონომიკას, გადავხედოთ სტალინის პერიოდის მართულ ეკონომიკას, გავითვალისწინოთ მეორე მსოფლიო ომი ყველაფერი და როგორი ეკონომიკა დატოვა და როგორ ხდებოდა ყოველი წლის 1 აპრილს ყუილის დღეთ რო არის აღიარებული, ეს მე სპეციალურად შემოგდებული ტერმინი, ფასების მომატება კი არა, კლება საზოგადოებაში. ხო, ეს არ გვინდა, ეს ცუდია. გადავხედოთ ქართულ მართლმადიდებლური ეკლესიის ავტოკეფალიის სტალინის დროს სრულყოფილად მინიჭებას. იყო თუ არა ასე იყო? გადავხედოთ საზოგადოების განათლების საგანმანათლებლო სისტემას. იყო ნამდვილად განათლებული ხალხი იყო მაშინ. გადავხედოთ კულტურას, სპორტს. მოხდა თუ არა ყველანაირად საქართველოს კულტურული განვითარების რენესანსის ეპოქა იდგა თუ არა იმ პერიოდში და ქართულ კინოს გადავხედოთ, ყველაფერს გადავხედოთ, ამას გადავხედოთ. და ეს გადავიყვანოთ, მერე ამის კონვერტაცია გავაკეთოთ მერე დღევანდელ რეალობაში, როდესაც დამოუკიდებლები ვართ და როდესაც სტალინის ძვალი არაა დარჩენილი და ეს პატრიოტი ქართველები მართავენ ქვეყანას ახალი ამერიკული სტანდარტით და წესით. და როგორ გუყვარებია ჩვენ მასას, ჩვენი სამშობლო. და როგორ გვიყვარს დღეს. სირცხვილია, იცით? სირცხვილი არის იქიდან გამომდინარე, რომ აი ელემენტარული ავიღოთ რა, გაყიდული საქართველოს გამოფენაზე, არავის რეაქცია. აი რა დონეზე არის ერი დასული. ხა მაშინ რომ ვინმეს ეთქვა, რომ ეს მიწები იყიდება. ახლა იმაზე არა მაქვს საუბარი, სიმართლე გითხრათ, რომ საქართველოს გასაბჭოება როდესაც მოხდა, მთელი ქართული მიწები და მთელი ქვეყნის ეროვნული ეკონომიკა და მთელი ქვეყნის რა ქვია წიაღისეული სიმდიდრეები ვის ეკუთვნოდა? ქართულსოვებს ეკუთვნოდა. და ეს რაღაც სხვა ჯულის ვიღაც ამერიკელს ეკუთვნოდა, ვიღაც არ იყო სხვათა შორის, ის მე საბჭოთა კავშირში ელჩი იყო, ჭიათურის მარგანეცი. ბათუმის პორტი ვის ეკუთვნოდა? იქ ნავთობ ნობელის გადამამუშავებელი ქარხნები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი დაუბრუნდა ხალხს. და რაშია საქმე, იცით ხალხო? მიუხედავად ამ უზარმაზარი მსოფლიო წარმატებისა, ამ კაცს თავში არ ავარდნია არაფერი. თქვენ ვერ ნახავთ ვერსად, რომ სტალინის საკუთარი წარმატების ტყვე გახდა. ვერ ნახავთ. არ არსებულა ესეთი, რომ მას, რომელსაც ამხელა უზარმაზარი წარმატება ხვდა საბოლოო ჯამში დიდი წვალების, დიდი მოთმინების, დიდი შრომის, დიდი 1000 რავი მსოფლიო დონის ყაფანგების და ვერ ნახავთ თქვენ ამას. რაც ძირითადად ემართებათ აბსოლუტურად ყველა მართველებს. აი მაგალითად გუშინ კიდე მეგობარს ვესაუბრებოდი, თქვა ის თქვი და განვიხილავდით აი გერმანიის სიტუაციას და გერმანულ პატრიოტიზმს და იგივე თვითონ ნაციონალურ სოციალიზმის იდეას არის თუ არა ეს ჩვენთვის ერთადერთი გადარჩენის გზარი საქართველოსთვის მე ასე მიმაჩნია და ამ ჭრილში განვიხილავდით ჰიტლერს. და ერთადერთი ახლაც ვიტყვი ნამდვილად მე ჰიტლერის მმართველობის პერიოდში როგორც პერსონის და როგორც ისტორიული ფიგურის მიმაჩნია ერთადერთი უდიდესი მინუსი, რის გამოც მე ქრისტიანი ადამიანი ამას ვერ დაუჭერ მხარს და როგორც არაქრისტიანი ვიყო, თუნდაც ადამიანი ვერ დაუჭერ მხარს და ყველაფერს წყალში ყრის ის კონცლაგერები და ის საწამებელი მეთოდები, რომლითაც ის 100,000-ობით ადამიანს სულს ხდიდა რა ფორმითაც. თუ არ დანარჩენი აბსოლუტურად ყველაფერი იყო გერმანიისთვის და გერმანელი ერისთვის გაკეთებული და არა მარტო გერმანიის და გერმანელი კაცობრიობისთვის იქნა მაშინდელი პროგრესის შემდეგ ახეთი უზარმაზარი წარმატებები იგივე მედიცინაში, იგივე ტექნიკაში, იგივე რა ვიცი, ნებისმიერი მიმართულებით, რაც მათ შექმნეს და მოახერხეს. მაგრამ აი ეს ყველაფერს ფარავს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი სადაც ადამიანს ფასი არა აქვს, არა ადამიანი, ზე ადამიანი ვერ იქნება.
თორე დანარჩენში ყველაფერში ხუთიანი კაცი იყო. მაგრამ რა იყო ჰიტლერის მინუსი საბოლოო ჯამში? ის გახდა საკუთარი წარმატების ტყვე. მას მოუვიდა ის და მან შეძლო ის, რაც ვერ გააკეთა ერთ-ერთმა მისმა წინამმართველმა გერმანელებმა. ერთადერთი ანალოგიაში შეძლო ოტო ფონ ბისმარკმა გერმანული ტომების გაერთიანება გერმანიის უძლიერესი სახელმწიფოს შექმნა, რომელსაც შემდეგ პირველი მსოფლიო ომი მოყვა და მერე პირველი მსოფლიო ომს მოყვა მეორე მსოფლიო ომი, შეძლო ჰიტლერმა ისევე გერმანიის გაერთიანება, გაძლიერება, გერმანული სახელმწიფოს შექმნა და მან შეძლო უფრო იმაზე უფრო მეტი ვიდრე რკინის კანცლერმა და ოდესმე ვინმე გაუკეთებია გერმანიის ისტორიაში, მიუხედავად იმისა, რომ გერმანელებმა დაამხეს რომის იმპერია, გერმანულმა ტომებმა დაამხეს რომის იმპერია, ეს არ იყო ერთიანი გერმანია, იყო ტომობრივი და იქ სხვა რაღაცა იყო, მაგრამ ჰიტლერის პერიოდის გერმანია იყო მისი გერმანელი ერის წარმატების პიკზე. მან შეძლო და გაასწორა მიწასთან ევროპაში აბსოლუტურად ყველა მისი ისტორიული მოწინააღმდეგე. ფრანგები, რომლებიც ყოველთვის იქეთ ყოფასტირობდნენ გერმანელებს, ის გაუკეთა, რომ იმ ვაგონში მოაწერია კაპიტულაციაზე ხელი, რომელ ვაგონშიც თავის დროზე გერმანიას მოაწერიეს ხელი კაპიტულაციაზე და უსასტიკესი და ისეთი საშინელი ფორმებით, როგორი საშინელი ფორმებით გერმანიის დამარცხება და დამცირება მოხდა. მაგრამ ჰიტლერს თავში აუვარდა ეგ ყველაფერი და ჰიტლერმა დაუშვა შეცდომა კატასტროფული და საბედისწერო შეცდომა, რომელთაც შემდეგ საერთოდ წერტილი დაუსვა მის მმართველობას, თორე არავინ იცის საბჭოთა კავშირზე თავდასხმა რო არ განეხორციელებოდა, როგორი იქნებოდა კაცობრიობა და როგორი იქნებოდა სამყარო. ესეთი რაღაცეები სტალინს არ მოსვლია. და ეხლა გამოვა ვიღაცა ორღობე ხადაგიგო რო არა აქვს წაკითხული და სტალინს შეაგინებს. გამოვა მე ეს რა ქვია ვიღაცა სირები და დაუწყებენ ისე როგორც არიან ერეკლე მეფის მიმართ, თურმე შეეშალა და ერეკლეს შეეშალა თურმე და ბერძენიშვილს უყვარს თურმე მისი ქვეყანა. და იდიოტი იყო თურმე ერეკლე და ეგენი ყოფილან მაგრები. მე აღმოჩნდება თურმე დავით აღმაშენებლის თავმოვლები ყველა იდიოტები იყვნენ თურმე და მე დავით ამბეც მივლენ და თურმე ეგენი ყოფილან მაგარი ქართველები. კი ბატონო, გიორგი სააკაძე მაგის დროს გადაიღეს და იქიდან ყველა მერე ფრონტზე გაუშვეს და ბედით საბედისწერო ზუსტად ისე დაემართა, რომ როგორც საკუთარი აღარაფერს ვამბობ, საკუთარი შვილის შეწირვაზე თქვენ ვინმეს წარმოგიდგენიათ ახლა რომ რომელიმე ქოსი, დიდი წმინდა ბელადი იმის რა ქვია, ბიძინა ივანიშვილი თავის ბერავს უტას და ცოტნეს შეწირავს საქართველოს გულისთვის? თუ დემეტრე თავდადებულივით ოქროს ურდოში წავა და თავს წააგდებიებე? რომელიმეს გჯერა? ან სააკაშვილი თავის ედუარდას და ნიკოლოზას შეწირავს სადმე, თუ შევარდნაძის შვილი შეეწირებოდა რამეს რო უთხრეს შვილებს რომ მოუწოდებ აფხაზეთში საუბრათო, შენი შვილი ეგერ ამერიკაში ყავს და მე რა მოხდაო კაცო, რამდენიო განათლებული ადამიანი წავაო და დაუბრუნდებაო ქვეყანასო, მით მეტი კაიო ქვეყნისთვის. თუ რომელიმე ეს ნაბოზვარი ქოსი რამე მსხვერპლს გაიღებს სამშობლოსთვის, ამათი დებილი დედა შევეცი? ამათ მხოლოდ და მხოლოდ შეუძლიათ სამშობლოს ავნონ. სამშობლოს მიწა გაყიდონ, იცხოვრონ მონური ფსიქოლოგიით, შავზე თეთრი თვალ, ბედნიერი ერის პრინციპი ჩაატარო. ამიტომ აქ არის სტალინიზმის მიმართ, რა თქმა უნდა, არის არა მარტო საქართველოში, სოფლიოში არის ამ ყველაფრის მოთხოვნა. რომ იყოს ისეთი მართველი, რომელი მართველიც იზრუნებს ხალხზე და იქ როკფელერებივით და იმგენივით 10 ჯერ კი არ გადაინერგავს გულს და სადღაც არ ვიცი 10 ჯერ იყო თუ 4 ჯერ გადაინერგა გული და მე მოგდა არა დიდი ხანი ახლა მიაგვდა ზაღლდაღორი მის იმას რა ქვია ჯიშდაჯილაკს მე ისე კი არ გამოვა და იმას და ამას კი არ დაიწყეს სტალინივით რა იმაში ასკეტურად იცხოვრებს ვინმე ერთ ჩექმაში და ერთ კიტელში და საქმეზე რომ იდგება დასაფლავების დღეს რო უთხრეს რომ ჩექმებიო შეუცვალოთ ბიჭო სირცხვილიაო ამითო როგორო და არა კაცო მეტი ჩექმაო და რა ჩავაცვათ ამ ხელა იმპერიის მართველი
ასე ასკეტურად და რა თქმა უნდა, ეხლა რამდენი გადაარჩინა, რამდენ სასვა, რამდენ საჭამა, რამდენი გადაარჩინა და რამდენი ის ამაზე რამდენი გააჩინა მრავალშვილიან დედებს როგორ ექცეოდა ნაომარ ქვეყანაში და მრავალშვილიანი დედებისთვის რამხელა დახმარებას იძლეოდა. დღეს საქართველოში მრავალშვილიან დედას აგერ 7 შვილის პატრონის ვიდეო ჩამიგდეს ამის წინ გული დაგეწვება რა ხდება. ნუ სტალინი იყო ცუდი, ესენი არიან კარგი. ნუ საღოლ ძმაო, საღოლ ივანიშვილს მალადეს. აი მაგრად გამოაჩინა რამდენი მოღალატე ვირთხა ნაგავი და სამშობლოს გამყიდველი ყოფილა საქართველოში სხვადასხვა ნიღბით შენიღბული და აი ფულის გამო რამდენი არის მზად საკუთარი სული გაყიდოს, საკუთარი ოჯახი გაყიდოს, საკუთარი დედა გაყიდოს, სინდისზე, ნამუსზე, ქართველობაზე, ქვეყანაზე, ან ზედმეტია ლაპარაკი. უშუალოდ თავისი შვილებიც გაყიდო. რამდენი მასხარად იქცა. რა თქმა უნდა, ახლა ამ ეპოქაში სტალინის ძეგლს რა ისაქმე. რა თქმა უნდა, არ ისაქმება არაფერი. ძიმე ეპოქაში მოგვიწია ცხოვრება, თუმცა მეორეს მხრივ ძალიან კარგი ეპოქა არის, იმიტომ რომ აქ აღარ დარჩება არანაირი ავტორიტეტები და ჩიჩილაკა მევეკვეთებიო საქართველოს გულისთვისო პირველიო მტერსო. ხო, მაგას ჩემო გიორგი იმნაირი ბიოგრაფია აქვს, მაგას და მამამის. ნამდვილად უნდა დაუჯეროთ, იმიტომ რომ მამამისის თვითონ სამშობლოს გულისთვის თავდადებული კაცი იყო, ყველა ომში და უბედურებაში აქვს მონაწილეობა მიღებული. ერეკლე მეფესავით 73 თუ 83 აქვს, რა ქვია, ჭრილობა აქვს იმას, რა ქვია, ტანზე. და ისია სხვათა შორის ესეც, ჩიჩილაკაც ასამობ 2008 წლის ომში და იმაში წინა ხაზზე გარბოდა, მე მახსოვს, მაგი კი, და ეკვეთება ახლაც მტერს. და ხო ეკვეთება რა გინდა სოროსის ფონდიდან. იცი რა, ხანდახან რა როგორ უნდა თქვა, მაგრამ ხანდახან ომი საჭირო არის. ომი საჭირო არის იმისთვის, რომ აი ეს ყველაფერი ილუზიები დასრულდეს, ეს ყველაფერი იდიოტიზმი დასრულდეს, ყველას თავისი სახელი დაერქვას. 2008 წლის ომმა ეს კარგად გამოაჩინა. აი ხა დღეს რომ ომი მოხდეს, ნუ ახლა საერთოდ არ ვიცი, რაღაც წითელი ხალიჩებით დახვდებიან რუსულ ტანკებს, ოღონ მაგად ბიზნეს და მაგად სახს და მაგად კარს რამე არ უყურე. ხო, ხა ასეთ ადამიანებს რაში ჭირდებათ ისეთი ადამიანები, რომლებიც ამას ეტყვიან. რაში ჭირდებათ, ხო, აი და მე სამწუხაროდ რა არის, იცი, აი გიორგი, ეგეთი სიტუაცია არის. ახლა ხო აქაც რამდენი მწერს, რომ ჩამოდი, ასექენი, გვერდში დაგვიდექი, აქ დადექი. და ასექენი და დღეს სხვათა შორის ამომიგდო ძველი რაღაცნაირად გახსენება ძველი მოვლენების ისტორიამ რა, Facebook-ის ისტორიამ, სადაც ნამუხვანში როდესაც გაყიდეს 6000 ესა რა ქვია ჰექტარი მიწა რო გაყიდეს თურქებზე და მახსოვს ახლა მაშინაც და არის არქივსაც ახსოვს, სადაც პირდაპირ ვეუბნები, რომ თქვენ ხართ მოღალატეები, რომ გაყიდეთ ქართული მიწა და ამის გამო გაგასამართლებენ და პასუხს აგებთ. არავის ხმა იმ დაწყებული ჯონ სნოუებით და იმით საერთოდ არ მოსულან იმ შეხვედრაზე. პირიქით არ მოვიდნენ, საერთოდ პროექტი იყო ყველაფერი. სად არის ახლა ჯონ სნოუ? სად იყო ეს ხალხი? მაშინაც ხო იყო გაყიდული ქართული მიწა? სად იყო მაშინ ეს ხალხი? ეს ვინც ახლა ყვირობდა. ნუ კაი, მე ამას ვამბობდი ჩემ მეგობრებთან ერთად, ასე ვცეთ, თქვენ სად იყავით ამ ხალხს მინდა გკითხო. ხო, არაფრის გამკეთებლები არ ახართ თუ არა? მაგალითი საქართველოს ისტორიაში იმდენია, თქვენ არ უნდა დაგჭირდეთ ვინმე წინდამდგომი და ეს, მაგრამ აი როგორც იქცევით, ამიტომ არ მჯერა მე ამ ყალბი ადამიანების, რომლებიც აქ ჩამოდი და აქ გვერდში დადექი და ესე შემდეგ. ეს ან ხელისუფლების ნასეტყობა არის, ან და ჩვეულებრივად ის დაავადებული ავადმყოფი ხალხი, რომლებიც ყოველთვის სხვისი გაკეთებული საქმით თვითონ ტრაბახობენ. რიონის ხეობის მცველი.
ზეწმინდა ვარლამი, რომელიც მას გავდა, რა ქვია, მაცხოვარს გავდა და თურმე იბრძოდა ქართული მიწების დაცვისთვის და აპიარებული ვარსკვლავთ ვიჯუნა. სად არის? ან დანარჩენები სად არიან? ქართული მიწისთვის რომ რა ვიცი, მზად იყვნენ თურმე შეწირული იყვნენ და კარავში იწვენ და ეძინათ და ეს იყო თურმე ბრძოლა. ახლა არავის არ აინტერესებს ეს ყველაფერი. აი ამის თქმა მინდოდა. რავი, თუ რამე კითხვა გაგაჩნიათ? რელიგიური მე არ ვიცი, ჩემო ძმაო, და სიმართლე გითხრა, მე კარგის სამყაროს ისტორიაში ყველა რა ჭირს ამ ინტერნეტს რა. სამყაროს ისტორიაში ყველაზე შვიდი წყნარი პერიოდი ყოფილა მეორე მსოფლიო ომიდან 1990 წლამდე. ეს ყოფილა მსოფლიოს მშვიდობის რენესანსის ეპოქა. 90 წლიდან უკვე მოყოლებული რომ გადმოხედო და წამოყვე, უკვე ომები გაასმაგებული არის. აი ხა ევროპის თეატრზე ამხელა ომი მეორე მსოფლიო ომის მერე არ იყო მომხდარი, მაგრამ ეს როგორც ვხედავთ, რამხელა სისასტიკით ხდება. მსგავსი კონფლიქტი შეიძლება ირან-ერაყის ომის დროს იყო, როდესაც მილიონზე მეტი ადამიანი დაიღუპა, გადაასწრო ამ ყველაფერს. უკრაინის კონფლიქტმა. ამიტომ მომავალშიც არაფერი არა სასიკეთო მოსალოდნელი, იმიტომ რომ საერთოდ ნებისმიერი ომი არის მომდევნო დიდი ომის წინაპარი. ეს როგორც იყო პირველ მსოფლიო ომში, რომელმაც შვა მეორე მსოფლიო ომი, იმიტომ რომ პირველ მსოფლიო ომში მონაწილე ახალგაზრდები, რომლებიც დაბრუნდნენ საკუთარ სახლებში და მაგის მაგალითი იყო ზუსტად ადოლფ ჰიტლერი, მათ არ შეეძლოთ წარმოედგინათ სხვანაირი ცხოვრება. ადამიანის ფსიქოლოგია იცვლება რადიკალურად. როდესაც ახალგაზრდა ადამიანს ეძლევა უფლება სხვა ადამიანს ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე სიცოცხლე წაართვას, ეს ახდენს ადამიანის ფსიქიკის რადიკალურ ცვლილებას. და ყოველთვის ამიტომ ხდება ყველაზე მეტი დანაშაულებები პოსტ საომარი ოპერაციებიდან დაბრუნებული ადამიანების. ეს ვიეტნამის სინდრომი იქნება თუ აი ახლა SVO სინდრომი იქნება თუ რა იქნება. ეს თავისთავად ბუნებრივად შობს, შემდეგ თაობებს ზრდის. ამიტომ რადგანაც სამყარო შესული არის ამ ყველაფერში, იქნება უდიდესი გამარჯვება და უდიდესი ბედნიერება სამყაროსთვის, თუ უკრაინის ომით გაჩერდება ეს პერიოდი, თუმცა მე მეჭვება, რომ რადგანაც ამხელა ტექტონიკური ძვრები დაიწყო, ასე მარტივად დასრულდეს ეს ყველაფერი. იმიტომ რომ საერთოდ კაცობრიობის ისტორია სხვას არაფერს არ გვასწავლის. მეორე მსოფლიო ომამდე იყო ესეთი ტექტონიკური ცვლები, როგორი ტექტონიკური ცვლებიც ახლა მიმდინარეობს და შეიძლება შევადაროთ, ეს საფრანგეთს ვერ შევადარეთ, აი უფრო პოლონეთი-გერმანიის ომს შეიძლება შევადაროთ ეს ყველაფერი 39 წელში. და ნელ-ნელა ეს ყველაფერი მიდიოდა საბოლოო დიდი ძალის დაჯახებამდე და ეხლა არის ეს უზარმაზარი რეპეტიციები ამ დიდი ძალის დაჯახების წინაშე და არ მგონია სიმართლე გითხრა, ახლა მიუხედავად იმისა, რომ ისლამურ ქვეყნებთან დაკავშირებით ცოტა გადაჭარბებული არის ჩემი აზრით. ჩემი აზრი არის ეგ ყველაფერი, იმიტომ რომ დღეს რუსეთი, დასავლეთის ქვეყნები, შეერთებული შტატები და ჩინეთი იმხელა ძალას წარმოადგენს, ცალკე აღებულს ყველა შეუძლია გაერთიანებულ ისლამურ ქვეყნებთან, თუნდაც იგივე იმ ბირთვული იარაღის უთმლებიდან გამომდინარე, ისლამურ ქვეყნებს ერთადერთი რომელსაც აქვს ბირთვული ბომბი, ეს არის პაკისტანი და იმასაც ძალიან შეზღუდული რაოდენობით სხვაში წვეთია, ამის შედარება არავისთან არაფერზე არ შეიძლება რა. ამიტომ არ აქვს ისლამურ ქვეყნებს. თუმცა საშუალო დონეზე შესაძლებელია, მაგრამ აი მსოფლიო ომის დონეზე არა. აქ უფრო საფიქრებელი არის რა, იცით? აქ უფრო საფიქრებელი არის ჩრდილოეთის სამხრეთის ომი. ჩრდილოეთის სამხრეთის ომი ეს მოხსენიებულიც არის წინასწარმეტყველებებში.
და ჯერჯერობით ვერ გაუგიათ ეს იგივე გოგი და მაგოგის ფენომენი, ვერ გაუგიათ ჩრდილოეთი და სამხრეთი, რომელი ქვეყნები შეიძლება ჩრდილოეთის მეფე და სამხრეთის მეფე ვინ შეიძლება იყოს. ახლა თუ ჩვენ ჩრდილოეთის და სამხრეთის მეფეს და აი უშუალოდ აი ამ ტერმინოლოგიით ყველაზე მეტი მკაფიო ეს არის, რომ ჩრდილოეთის სამხრეთის დაპირისპირება, მაშინ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ვივარაუდოთ მომდევნო მსოფლიო ომის მოსალოდნელი ბალანსი თუ კი წინასწარმეტყველებასაც მოვიშველიებთ ამ ყველაფერში, დღესდღეობით გეოპოლიტიკაში მკვიდრდება ესეთი ტერმინოლოგია გლობალური სამხრეთი. გლობალური სამხრეთი და გლობალური ჩრდილოეთი. ახლა რა არის ეს გლობალური სამხრეთი? ეს არ არის პირდაპირი გეოგრაფიული ფორმის გაგება. გლობალურ სამხრეთში ხდება, აი როგორ გითხრათ, იცით? გაცრავად. გლობალურ სამხრეთში ხდება თავმოყრა იმ ქვეყნების, მაგალითად, ყველაზე უკეთესად ამას აჩვენებს ეგრეთ წოდებული ბრიქსი. ბრიქსი ქვეყნები ისეთები როგორიც არის მაგალითად რუსეთი, ჩინეთი, ირანი, ბრაზილია, აი ესეთი ქვეყნები იყრის გლობალურ სამხრეთში თავს და გლობალურ ჩრდილოეთში თავს იყრის ეს დასავლეთ ევროპა, შეერთებული შტატები, კანადა, ავსტრალია, ახალი ზელანდია და სამხრეთ კორეა, იაპონია და კიდე ისრაელი შეიძლება მიამატო ამ ყველაფერს. ამ ძალებს შორის შესაძლებელი არის, რომ გლობალური სამხრეთი და გლობალური ჩრდილოეთი იქნას დაჯახებული ერთმანეთს და რელიგიურ დონეზე რო გითხრათ, მე ჩემი აზრია ესეთი, მე არავის არ ვახვევ თავს, ვერ ხედავ მე მაგის სიტუაციას რა. ძანებეს თავი კაცო რამდენი ახლა დებილი შემოვა ახლა ხო მიაკვდა ზაღლის სტალინს ხო ზაღლი მიაკვდა სტალინს და მიშასაბიძინას გაუმარჯოს ღმერთმა ბიო აი ერთი ეს სურათი შემხვდა და ეს ძალიან ისეთი საინტერესო სურათი არის რუსულ პოლიტიკას უკავშირდება მაგრამ აი სტალინის მაგინებლები და თვითონ სტალინის ზევიდან აი ამ ეპოქაში ეხლა დაახლოებით ხალხს რო სტალინი ეზიზღება და აი ქვემოთ მდგომი ხალხის ფანატები რო არიან რა მედვედევით დაწყებული და ამით ეხლა ითი ნაგავი რამდენი ძალი მიაკვდა სულში ხო ამ გამოქლიავებული ის რა ქვია მედია იმის რო დაუყენებია რა ვიცი მისი სურათი აქ პრიმზიას იგი ხო არა აქ დაყენებული სურათი რა წა ისე მეცნაურები ხა მიაკვდა ძაღლის სტალინს და მიშადაბიძინა უნდა იყოს ცოცხალი და მომავალი საქართველოს აი შენ პატრონს ვიძი. შტერი ხარ შვილო, შტერი. მოთეებული შტერი. იძახ. დემოკრატია ახლა სიტყვის თავისუფლებაა და იძახ. და განსაკუთრებით როდის აგინეს სტალინს იცი? და იმ ახალგაზრდებს მინდა კიდე უთხრა, განსაკუთრებით ახალგაზრდებმა როდის აგინეს სტალინს იცი? აი სტუდენტობის პერიოდი რო გაქვთ და რო წახვალთ სადღაც და იმუშავებთ ან ვოლტიზე, ან გლოვოზე, ან სადღაც სუპერმარკეტში რო გაქვთ 19-20 საათიანი სამუშაო გრაფიკები, რომ მოხვალ დამშეული, გაძვალტყავებული, კაპიკიფული რო არ გრჩებათ ამათ ხელში ნამუშევარი და მოხვალთ ერთოთახიან საცხოვრებელში, რომლის ქირასაც ძლივს იხდით, გაიგეთ? და სული რო გძვრებათ, რო ხვალინდელი დღე არ იცით, როგორ იქნება და მართლა რო უკლოს კლანის მონებივით რო ხართ ქცეულები და დაწვევით ყველაფერში დაადანაშაულეთ სტალინი და აგინეთ სტალინს და ცოტა იქნება მოგეშვას. თუ ახლა გინება თუ იცი, მაშინ ასე გეტყვი. შენ შეგცა ყველა სტალინელმა მსოფლიო მასშტაბით. გეყოფა. ამ ეტაპს. ხო, რა უნდა ელაპარაკო ამ იმას. ნუ ეხლა ეგეთ რეგვენებს ერთი კაკაბაძე როა ის ირაკლი კაკაბაძე
იმაში ყოფილა წასული, რა ქვია, ინდოეთში თუ ხო, ინდოეთში ყოფილა წასული და საიდან ახარო, ვინ ახარო, რა ჯიშის ადამიანი ხარო, რო ვიცოდეთო და უწყია ახლა მე საქართველოს ქართველიერი ამბანი და ასე შემდეგ და ამხელა დიდი კულტურისა ჩვენ არ ვიცითო ესეთი ქვეყანაო სამწუხარო თუ არ ვიცითო და მეო სტალინის ქვეყნიდანაო სტალინის სამშობლოდანო სტალინის სამშობლოდან ახარო კაგიმარჯოს ღმერთმაო სტალინი კაი კაციო მაგარი კაციო კაცო ვიცითო სტალინიო რა ვარ ვიცითო და გავჩუმდიო რატო გაჩუმდიო რა შენო რანაირ დამოკიდებულება გაქვს სტალინთანო და მეო როგორც ჩემ ქვეყანაში არისო ესეთი დამოკიდებულებაო ისო რა ქვიაო ბევრიო ხალხიო დახვრიტაო და რამდენი ადამიანი დახვრიტაო და 27 წელშიო დახვრიტაო ასე 30000 ადამიანამდეო არისო ლაპარაკიო და სიცილიო უტყდაო ვინდუსო და მე რა იყოო და აი ამის გულისთვისო არც მე მევასებაო და ვლანძღავთო სტალინსო რა რა ვიციო ახლაო ჩვენო ინგლისელების კოლონიზაციის პერიოდშიო 30000 ადამიანი დღეში გვიკვდებოდაო მაგ პერიოდშიო და ზოგი შიმშილით კვდებოდა ზოგი წყურვილითო და ზოგი იმითო და ჩვენო როდესაც ხედავდითო სტალინსო როგორ ქმნიდაო მის იმპერიას და ხალხსო როგორი ბედნიერი იყო მის ქვეყანაშიო ხალხიო და როგორ არსებობდნენ და როგორ ცხოვრობდნენო და იდეოლოგიასო რომელსაც ისო ეწეოდაო ჩვენთვისო სტალინიო განმანთავისუფლებლად ითვლებოდაო და დიდი სიყვარულით ვიყავითო გამშვალულებიო და 30000 ადამიანიო დღეში კვდებოდაო ერთ-ერთ შტატშიო კაცო ინგლისელების მმართველობის პერიოდშიო და დღესდღეობითო 4 შტატი დაასახელაო იქო პოპულარული სახელი არისო სტალინიო და დღესო ერთ-ერთი შტატისო გუბერნატორათო სტალინი ქვიაო სახელათო და ის იყრისო კენჭსო და თქვენო ძალიან შტერი ხალხი ყოფილხართო თუ მასე ეგიდებითო სტალინის იმასო აბა მეტი წარმოდგენაო მეო ვერ დამრჩაო ვერ ყოფილხართო თქვენი ხალხიო თქვენო თუ მის პიროვნებასო ასე ეგიდებითო და შემცხაო და ქეგავჩუმდიო მეცო აბა რა მექნაო ახლა ხო და ამნაირი მასახართ თქვენ ახლა სტალინის ლანძღოლ მაგინებლები და რო კითხოთ ღმერთმა სტალინის დედა ასე და ისე თურმე მიწები გადაცა და აგერ გადაცემული აფხაზეთის სამაჩაბლოს ვერ ხედავთ ეგერ დავით გარეჯის ვერ ხედავთ ეგერ გაყიდულ ქართულ მიწებს ვერ ხედავთ და იძახით რომ აი სტალინმა გადაცა მიწები და თქვენ დედამოწყვილებო აგერ ივანემ და მიშამ და იმათმა და შევარდნაძემ თლად გაყიდეს საქართველოს კაცში სხვა არა მოგიღიათ მაგის დედავადრიათ დღესაც სხვას არ იღებთ აგერა გაყიდული და ვიცი რა გითხრათ არ ვჯერა ამიტომ მე თქვენი დამოკიდებულების სტალინის მიმართ რომ პატრიოტიზმიდან იყოს გამომდინარე ხო ჯერ არ მგონია და კიდე ხო სხვათა შორის ერთი ბოლოსკენ მინდა ვთქვა რომ აი ეს შენო ზვიად გამსახურდიაცო მოგწონსო და ზვიადისტიც ახარო და სტალინისტიცო ერთი არც ზვიადისტი ვარ და არც სტალინისტი ვარ და საერთოდ ეს ისტობა მონური ფსიქოლოგიის ნაწილი არის და მით უმეტეს ორი ბატონის მსახური ალბათ ვერ წარმოგიდგენიათ მონას ამიტომ მე არც ზვიადისტი ვარ და არც სტალინისტი ვარ მე მიმაჩნია რომ სტალინი იყო სოფლიო ფიგურა უდიდესი ფიგურა იყო ნამდვილად რომელსაც საქართველოს ღმერთმა დაიფაროს საქართველოს შეიძლება წაშალონ მაგრამ სტალინის სახლის ისტორიიდან ვერ წაშლიან აი უბედურება ამის რატო ვამბობ ამას იმიტომ ვამბობ რომ რასაც აი ბოლო 35 წელიწადია ვხედავ ერი ფიზიკურად ნადგურდება 95%-ითაა შემცირებული და ეს გრძელდება და ხდება საქართველოში ჩასახლება და ამტკივნეულ ამბავს ამიტომ ვამბობ მაგრამ ფაქტია საქართველოს რომც გაქრეს ეს კაცობრიობისთვის შეუმჩნეველი იქნება აგერ მარტო უკრაინის ომის დროს 12 მილიონი ევროპაში წამოვიდა და 4 მილიონი იმაში წავიდა კაცო რუსეთში თუ მეტი არ უკრაინელები აიღეთ 5-6 ჯერ მეტია ვიდრე საქართველოს ჩვეულებრივად შეიძლება ეს მოხდეს. მაგრამ სტალინის ვერ წაშლიან ამას ისტორიიდან. ხო და ერთ იმას წაშლიან კიდე რომ სად დაიბადა და ვინ იყო და ვისი შვილი იყო და ახლა ეგეთ კატეგორია ადამიანებთან ლაპარაკი საერთოდ ძალიან ძნელია რა აი ძალიან ძნელია რა. ძალიან ბოლო და ადრე არ მქონდა ბოლო დრო ძალიან ვიღლები. ძალიან ვიღლები, იმიტომ რომ შეაყარე კედელს ცერცვია ამ ხალხს ისე აქ ტვინი გამორიცხული, გამოდებილებული.
ფრიმზიას და ფრიმიშას და ამას როიზე. ხო, დღეს ხალხი იმათ ყოფილა, რა ქვია, მიშასთან მისულა, თურმე მიშასთან დაბადების დღის მისალოც. ციხეს, კაბეზეზე და იზვარამ და რა ქვია, სვაბოდა მიშა და ამერიკენ და უწყვია. ეს ხალხი ახლა, ეს დებილი ხალხი დაიწყებს ლაპარაკს. რა შეიძლება ზვიად-გამსახურდიას ფენომენი, ეს არის უბრალოდ გაუგებ დღევანდელი ქართველობისთვის. საერთოდ გაუგებარი არის სტალინის ფენომენი და საერთოდ გაუგებარია ზვიად-გამსახურდიას ფენომენი. ზვიად-გამსახურდია ეს არის გაცოცხლებული ქართული სული, რომელიც ვერ გაიგო ამ ხალხს. ვერც მაშინ გაიგო და ვერც ახლა გაიგო. თუმცა მაშინ უფრო მეც ესმოდა. ესა ქართველი ერი გაცოცხლებული და ზვიადსაც და სტალინსაც ერთი მტერი ყავდა ის. რო იცოდეთ რა. ხო, ახლა ზვიადის დამოკიდებულება სტალინთან მიმართებაში როგორ იყო ეს სხვა ამბავი არის, ხო? არ მაინტერესებს სიმართლე გითხრა, მე არ ვარ კერპომანი თქვა და თვლი და ასე ვფიქრობ, რომ როგორც ბევრ პოლიტიკოს ჰქონდა შეცდომები, ზვიადსაც ჰქონდა შეცდომები, არ ვამბობ, არასდროს არ მითქვია, რომ ზვიად შეცდომები არ ჰქონდა, ზვიად შეცდომები არ დაუშვია საქართველოს სახელმწიფოებრიობის მიმართ და ისეთი შეცდომა არ ყოფილა, მისი პოლიტიკური ნაბიჯები არ ყოფილა, რომელიც ერს და ქვეყანას თუნდაც მომავალში დაუჯდება ეგ ყველაფერი, მაგრამ როგორც პოლიტიკოს ყველას ჰქონია შეცდომები, კაცო სტალინსაც ჰქონია შეცდომები და მე მიმაჩნია, რომ ზვიადის დამოკიდებულება სტალინის მიმართ ეს იყო მისი ერთ-ერთი უდიდესი პოლიტიკური შეცდომა. უდიდესი პოლიტიკური შეცდომა, რომელმაც საბოლოო ჯამში იჩინა თავი და არ იყო მაშინდელი ქართული საზოგადოება და დღევანდელი ქართული საზოგადოება უფრო ღრმათაა და საერთოდ შორსაა ზვიადის რა ქვია ფენომენიდან. ნამდვილად შორს არის. ამიტომ ამ საზოგადოებას სტალინი უფრო მოუხდება, ახლა სტალინმაც სხვათა შორის ამ შტერებს მინდა უთხრა. საბჭოთა კავშირში სტალინმა დახრედა აკრძალა, რო იცოდეთ. აკრძალა მეორე მსოფლიო ომის მერე აკრძალა დახრედა 2 წელი დაახლოებით. მე მგონი 48-49 წლები დახრედა აკრძალული იყო საბჭოთა კავშირში, მაგრამ 50-ში ისევე შემოიღეს, იმიტომ რომ არ განვითარდა ხალხის აზროვნება და მაინც ისეთ დანაშაულებებს ჩადიოდნენ, რომ იძულებული იყო შემოეღო. ხო, ამიტომ არა ეს ხალხი ამისთვის მზად, ეხლა ჩვენ ვლაპარაკობთ სადღაც კოსმოსზე და აქ ელემენტარული ჭიანჭველის აზროვნებაზეა ლაპარაკი, ხო? ამიტომ ძალიან შორსაა. ხო, აიღეთ ახლა თქვენ, მე ერთს გეტყვით, ხო, კი ბატონო, აიღეთ თქვენ ან გლობალისტების მიმდევარი ეს უკნიდან განათლებული ევროპელები და კითხეთ ერთი რომელი ახსენებს ზვიად-გამსახურდიას. როგორც ეს იზღებათ, ბანელი ნაციონალისტი ეს და სხვათა შორის რა მინდა გითხრათ, იცით? აი ხვალ ის სიმბოლური დღე არის 22 და ხვალისთვის მე გავაკეთებ ერთ ძალიან საინტერესო ვიდეოს, რომელი ვიდეოც მედია მომიხერხდება, ეხება ზუსტად იმ გადატრიალების ამბებს, ფილმს შემოგთავაზებ, მე ბლოგს გავაკეთებ, რომელიც ძალიან მარტივად აგიხელთ ძალიან ბევრს თვალებს ამ შიგ ევროპასთან დაკავშირებით და იმ ევროპულ ღირებულებებთან მაშინ და დღეს. აუცილებლად ძალიან საინტერესო ფილმი არის, ძალიან დიდი ადამიანის გადაღებული, რომელსაც არანაირი რეზონანსი არ მოყვა, მაგრამ დოკუმენტალურადაა ყველაფერი აღწერილი. დასავლეთის სახე, ევროპის სახე, ამერიკის სახე, დემოკრატების სახე, შევარდნაძის სახე და აი ძალიან საინტერესო ფილმი იქნება, აუცილებლად შემოგთავაზებთ ხვალისთვის. ახლა კი დაგემშვიდობებით ჩემო კარგებო, მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა. დიახ, უდიდეს პატივს ვცემ სტალინს, რაც დრო გადის უფრო და უფრო მიყვარდება კიდე თუ სიმართლე გითხრათ. უფრო და უფრო. იმიტომ რომ ის ყოფილა ნამდვილად გაჭირვებული და უბრალო ადამიანების და სიმართლის მხარეს. თქვენგან განსხვავებით. და თუ კლავდა და თუ ხრეტდა, კაცობრიობას დღევანდელ დღეს კი არა, ხო? ვერასდროს ვერ ქონია იდეალური სიტუაცია საიმისოთ, რომ ცეცხლის და מחვილის გარეშე რაიმე მომხდარიყო, იგივე დავით აღმაშენებელიც კლავდა და ხრეტდა და ნუ რა ვიცი, ნუ წარმომიჩენთ აქ
ვიღაც პოეტებით და ამით რო გინდათ ლაპარაკი, რომ აი ესეთები და ისეთები იყვნენ. ეხლა ტროცკისტი ადამიანს მე ვერ დავიჯერებ, რომ პატრიოტი იყო საქართველოს. ხო. თქვენსკენაც ჩემო კარგებო, დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის, გაიხარეთ. მადლობთ.